ძიუდოისტმა ირალკი ცირეკიძემ ოლიმპიურ თამაშებში ასპარეზობაზე უარი განაცხადა. ნაკრების მთავარმა მწვრთნელმა პეტერ ზაიზენბახერმა შემადგენლობის დაკომპლექტებისას ცირეკიძესა და ვარლამ ლიპარტელიანს შორის პირველი ამჯობინა და 100 კილოგრამ წონით კატეგორიაში ოლიმპიური გუნდის წევრად ის დაასახელა. თუმცა პეკინის ოლიმპიადის გამარჯვებულმა ლონდონში ასპარეზობაზე უარი განაცხადა. ზაიზენბახერის განცხადებით სპორტსმენის უარი ფსიქოლოგიურ მომზადებულობას უკავშირდება. ცირეკიძესთან დაკავშირება ჯერჯერობით შეუძლებელია. გადაწყვეტილების მიღება ყველაზე რთული 100 კილოგრამში იყო. ბევრი ფიქრის შემდეგ გადავწყვიტე ბოლო მსოფლიო ჩემპიონატის ბრინჯაოს პრიზიორი ამერჩია. სპორტსმენი, რომელსაც რთული ხასიათი აქვს, მაგრამ შეჯიბრზე ყოველთვის კარგად იბრძვის. ამ წონაში პირველობა ირალკი ცირეკიძეს შევთავაზე, მაგრამ პრობლემა ისაა, რომ მას ბრძოლა არ უნდა. ამბობს, რომ ფსიქოლოგიურად მზად არაა და საკუთარი თავის რწმენა აქვს დაკარგული. championship